გამამშვიდობის და მზიანი ათენიდან. როგორი მოწკრიალებული ცა გვაქვს. ნაწილობრივ ჩანს. მე და დანიკო მივდივართ ბაღში. ხო და ევეკო დავტოვეთ ზვირასთან ერთად სახლში. დღეს ეხა დილით ბევრად უკეთესად არის. წუხელაც ბევრად უკეთესად ეძინა. მეც ბევრად უკეთეს ხასიათზე ვარ. ხო და წავიდეთ ახლა წავიყვანოთ დანიელა ბაღში და მერე ზურა მამიკოსგან გვაქვს დავალება რომ წავიდეთ Lidl-ში, იმიტომ რომ რაღაც power bank-ი უნდა თუ რაღაც. არა, კი მითხრა. მაგრამ აშკარად დამავიწყდა. დაურეკავეთ სიტყვი. სხვა რამე რო არ უყიდო. ხო და დანიკო აგერ არის. ტადამ! რა სჭამ? ბუბლიკებს? დღეს დედიკო მიზარმაცა. რადგან სამსახურში არ მივდიოდი, შედარებით გვიან ავდექი და შედარებით გვიან მიმყავს, ანუ ეხა არის 8:30. წესით 8:30-ზე ხოლმე უკვე ბაღში მყავს და მე ჯერ შუაგზაში ვარ. არა უშავს. მივიყვანთ და მე წავიდეთ Lidl-ში და ასევე ტორტის ინგრედიენტები მაქვს საყიდელი დანიელას დაბადების დღის. ხო და ძალიან გვინდა რომ ჩვენები მოვიდნენ კვირას დანის დაბადების დღეზე. ჩვენი საუკეთესო ადამიანები. ვინც აგვყავს? რამოდენიმე გვყავს. ძალიან და ამიტომ ძალიან საცუდი ურთიერთობა გვაქვს. იშვიათია მასეთი ადამიანების გვერდით ყოლა, მით უმეტეს ემიგრაციაში. შეიძლება ოჯახის წევრი არ დაგიდგეს ესე გვერდით ადამიანს, ჩვენ რო უდგევართ ერთმანეთს გვერდით. ხო და არ ვიცი ახლა ვნახოთ ეველინას მდგომარეობა როგორ იქნება. იქიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ვინმეს უთხრა რომ მოვიდეს მით უმეტეს ბავშვიანებს და შენ ვირუსიანი ყავდე სახლში, ასე ვერანაირად ვერ მიიღებ ადამიანს. მით უმეტეს უბრალო ვირუსი არა აქვს. მთელი ეს ოტიტი და ცხვირი და ხველება და ყველაფერი მთელი ბუკეტი აქვს ერთად. ბატონო? გვერდი შენობაში რემონტია და ისეთი ხმა და ისე ზანზარებს ბაღი, მიწისძვრა გეგონება ნელა დე. ადი გოგო, ადი. ადი გოგო. შეგიძლია რომ გააღო? კი. ყოჩახ. ყოჩახ და დანიკუნა. წავედით ახლა ვიყიდოთ ყავა. მე მგონი ადგილს თუ ვნახავ, ცოტა ხანი დავჯდები და ისე დავლევ ყავას წყნარად და მშვიდად და მერე წავალ Lidl-ში. ყავაც ვიყიდე, ადგილიც არის და დავჯდები ახლა ცოტა ხანი დავლევ ყავას და მერე წავალ Lidl-ში. ვიყიდე რაც დამაბარა ზურამ და იმედია ეს არის რაც დამაბარა და კიდე რაღაც დამაბარა და ისიც უყიდე. და გემრიელობები წამოვიღე და რას ყიდულობს კონდიტერი მისი შვილებისთვის. შეხედეთ, საბავშვო ნაკრები, რა საყვარლობაა. როგორ არ მეყიდა, ორივეს უყიდე. და მერე რაღაც გემრიელობებს გავაკეთებთ ერთად. სარეცხი გავფინე. სარეცხი ჩამოხსენი. იქეთ კიდე ჩამოხსნილი სარეცხია. ეველინა ვასაუსმე, ბევრად უკეთ არის, მაგრამ ყურის მდგომარეობა ჯერ ზურა სამსახურში წავიდა. ეხლა ვფიქრობ, უცებ ჩავაცვე ეველინას და გავიქცეთ ჯამბოში, იმიტომ რომ რაღაცეები მინდა დანის დაბადების დღისთვის. თუ ვერავინ ვერ მოვა, რადგან ევეს მდგომარეობა ესე არის, ჩვენ მაინც გავულამაზებთ ჩვენს გოგოს. სარეცხი ჩავრთე, საჭმელს რას გავაკეთებ ჯერ არ ვიცი, არ მომიფიქრებია. ხო და კიდე რა. ერთ თუ საქმეები არ ილევა ოჯახში რა. კიდე ჩართული მაქვს სარეცხის მანქანა, კიდე ირეცხება. დიმას გადავაძვრე დიდი ბალიშებს სარჩული. ხო და ვინ მომწერა ვიღაცამ ბენტო ტორტზე მომწერა. ნუ ახვალებ! კაკ ტკუცავ! ხო და გამოვცვალე კიდე პატარა ბალიშის პირები, სახალხო თემატიკის გადავაკარი. წავედი ახლა. ევეკოს ჩავაცმევ. მანამდე მე ვიდრე წავალ და მოვალ სარიცხიც გაირეცხება, იმას გავფენდ ამ ყველაფერს მერე რაც ჩამოხსენი გვიან მოვაწესრიგებ. აფტა. აგერ არის ჩვენი ევეკო გოგოც. ხო? ხო. როგორ ახარ ევეკო? კარგად. ბევრად უკეთესად ხო დე? კი. წავედით მოკლედ მე და ევე ჯამბოში. ჯამბო. უცებ მოვილებთ ჩვენ საქმეებს. მერე მოვალ სახლში. ამასობაში მოვადან ის გამოყვანის დროც. აქ არის ჩემი ლამაზი დიდი გოგო. ვინ არის ჩემი ლამაზი დიდი გოგო? დედა. და ჩვენ მივდივართ ჯამბოში. და იქ ვხედავთ მანქანებს. და სახლებს და მაღაზიებს. ამბობდი შენ, ვინ არისო? მე გითხარი, შენ ხარ ჩემი ლამაზი დიდი გოგო. რაიმე, შენც დიდი გოგო ხარ? კი, მაგრამ მე ცოტა პატარა ვარ, 6 წლისა ვარ. ელიანა არის ჩემზე უფროსი. აჰა, ელიანა შენზე უფროსი. ხო. რა კეთდა მანქანებს უყვანა შუა გზაზე დგას. ხო, მე მანქანებს უყურებ. და ბინებს და ბინები და მაღაზიები და სახლი. ყველა მანქანები შუა გზაზეა, რა ხდება? ხომ მშვიდობა გაქვთ? ой. ისიც ცოტა დავაჭირა. შემაშალა. რა მოვიდა ახლოში? არა. აბა, უბრალოდ დავაჭირე სამზე რომ ნახო ლამაზი ის გაქვს ის ლამაზი გაქვს. მოდი ჩემო ოქრო და ბრილიანტიკო. ვიყიდეთ რაც გვინდოდა? ჰა? ვიყიდეთ? ჩემ ფანჯარას გაქვს. შენ ფანჯარას გაწმიდა? ხო. ვიყიდეთ ძველი სალფეთქი მანქანით. უცებ მარკეტიც მოვილიეთ. ბევრი არაფერი არ გვიყიდია. რძე, ხელსახოცები, იოგურტები, ორაგული, ზურას პროტეინის სასმელი და გრანოლა. კვერცხი. და ეს. ევეკა. წავედით პარკინგზე. დადიკო მოსულა ამასობაში, გამოვარეთ მე და ევეკომ, წამოვიყვანეთ. ევებევე. დანი, როგორი დრო გაატარე ბაღში? კარგი. წავედით სახლში და გიჟის სახე კი მაქვს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იმდენი დრო დავხარჯე მანქანის დაყენებაში. ლამის მანქანიდან გადმოვედი და დავტოვე შუა გზაზე. კი რა მჭკვიდა გადავედი და რო იცოდეთ, სად მყავს მანქანა დაყენებული და ჩვენ სად ცხოვრობთ. მეტყვით გიჟი ხარო და ჩამოვბარგდი მანქანიდან. დანიელა, ეველინა, დანიელას ჩანთა, სუპერმარკეტის ჩანთა, ჯამბოს ჩანთა. მეცინე მაგებიძებით. მოკლედ მოვბარგდით სახლში. გავაკეთებ ეხა რა დღეში არიან? გავაკეთებ ეხა ვფიქრობ გავაკეთო ორაგული გრილზე, მაკარონი მოუხარშო და ავუწეწო და მაკარონთან ერთად ბატონო, მაკარონთან ერთად ჭამონ, პლუს ნახების სოუსს გავუკეთებ კიდე. ხო და მოკლედ ესეთი ამბებია, მოვახციე. ნახეთ რა საყვარელი ბალერინები დავამატე ჩვენს ნაძვის ხეს. ნახეთ რა საყვარლობა, ევრო 29 ღირდა ჯამბოში და სამი ცალი ვიყიდე, მოკლედ ესეთები დავამატე, ძალიან საყვარელი გამოვიდა მე მგონი. ესეთები, ზემოთაც არის.